ფოლი ასე ქვია როინაბუსერიძის ახალ წიგნს, რომლის პრეზენტაციაც გაიმართა წიგნში ყველა ჟანრის 150-მდე ლექსი შევიდა. საღამოში მონაწილეობა მწერალთა კავშირის ახალგაზრდა წევრებმა მიიღეს, მათ სტუმრებს პოეტის ლექსები წაუკითხეს. როინაბუსერიძე არის ჩვენი თავის ერთ-ერთი გამორჩეული პოეტი და მე ვულოცავ მკითხველს მისი ახალი წიგნის ჰოლის დაბადებას და ვულოცავ ასევე როინაბუსერიძეს დღევანდელ საღამოს, რომელიც შედგა, რომელიც ბათუმელებმა ძალიან თბილად მიიღეს და ეს დღევანდელი დღე კიდევ უფრო მარწმუნებს იმაში, რომ ბათუმი არის ევროპული კულტურის, ევროპული ტრადიციის ქალაქი, სადაც უყვართ პოეზია. წიგნის იდეა გაჩნდა იქედა, რომ მინდოდა რაღაცა, ანუ აქამდე წერდი რაღაც თავი მომეყარა ყველა იმ ლექსისათვის და გამოსულიყო ერთ წიგნად, ხშირად მეებნეოდა, მეკარგებოდა ლექსები, შემდეგ ვაწყდებოდი სხვადასხვა ფორუმებზე, ხან ვერც კი ვიცანი ის ჩემი ლექსი იყო თუ არა და მხოლოდ ალბათ ამიტომ და მეორე ის კიდე რომ მკითხველს, რომელიც აი ნამდვილად გულწრფელად სურდა რომ ეხილა ჩემი ახალი ლექსები, მეც აპატივი და შეეძლო ელექტრონული ვერსიის გარდა ეხილა წიგნად და გადავწყვიტეთ მე და ჩემმა მეგობრებმა რომ გამოგვეცა ეგ წიგნი.